Სამედიცინო კორპორაცია ევექსი განაგრძობს გაფართოებას პირველადი ჯანდაცვის სფეროში. ამჯერად წარმოგიდგენ ახალ უნდრა თანამედროვე ამბულატორიულ ცენტრს ზუგდიდში, ქალაქ ზუგდიდში, რომელიც მოემსახურება მთლიანად სამეგრელოს მოსახლეობას და აღჭურვილია აბსოლუტურად ყველა ახალი ტექნოლოგიებით. აქ პრინციპში წარმოდგენილია ყველა სერვისი, რაც შეიძლება ადამიანმა იყოს ამბულატორიულ ცენტრში. ძალიან გვიხარია სიახლე, დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენ წვლილ შევიდანთ რეგიონში პირველადი ჯანდაცვის განვითარებაში. Thank you.